ხისტი ძალა ეს არის უნარი, როდესაც ტრადიციული გაგებით ძალაუფლება რასაც ქვია, როდესაც ერთი სუბიექტი მე ვაკეთებინებ, მე თუ ვარ ხისტი ძალის მატარებელი, ვაკეთებინებ მეორე სუბიექტს, რომელზეც ვრცელდება ჩემი ძალა, ისეთ რამეს, რის გაკეთებაც მას არ უნდა. სხვა შემთხვევაში არ გააკეთებდა, მაგრამ იძულებულია რომ გააკეთოს ჩემგან ზეწოლის გამო. ეს ზეწოლა შეიძლება იყოს სამხედრო ძალით ვაიძულო, ან მუქარით ვაიძულო, ან ეკონომიკური სანქციებით ვაიძულო, ან შეიძლება მოვისყიდო კიდეც. მაგრამ გავაკეთებინო ისეთი რამე, რასაც სხვა შემთხვევაში არ გააკეთებდა, რომ არა ჩემი მასზე ზემოქმედება. ძალა არის, როდესაც მას თვითონ უნდება, რომ გააკეთოს ისეთი რამე, რაც მე მინდა. ანუ მე მას ვანდომებ ისეთი რამის გაკეთებას, რაც მე მინდა. აი საბჭოთა კავშირში გასაგებია, რომ მანამდე იყო, ვთქვათ, რეიგანის პერიოდში ზეწოლა, სამხედრო შეერაღების ზრდა და ასე შემდეგ და გასაგებია, რომ ამან ერთგვარი ნიადაგი მოამზადა იმ ცვლილებებისთვის, რაც ეგრეთ წოდებული პერესტროიკის დროს საბჭოთა კავშირში ხდებოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, ბოლო ეტაპზე ცვლილებებისა ისე გამოჩნდა, რომ მაინც და მაინც ესეთი ზეწოლა ძალიან საშინელი ამერიკის მხრიდან არც იყო, მაგრამ საბჭოთა ხელმძღვანელობდა თვითონ აკეთებდა ისეთ რამეებს, რაც თითქოს ამერიკას უნდა სდომოდა. ანუ ყოველშვაში იდეოლოგიურ სფეროში ისეთ რეფორმებს ატარებდა, რომლის შთაგონების წყარო აშკარად დასავლეთი იყო. თუმცა ძირითადი დაპირისპირება სწორედ იდეოლოგიური იყო ამ ორ სისტემას შორის. ანუ რაღაცნაირად მომხიბლავი აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, დასავლური ცხოვრება, დასავლური განვითარების მოდელი საბჭოთა კავშირისთვის. და საბოლოო ჯამში ამან ჩამოშლა, დანგრევა გამოიწვია სისტემისა, ისე რომ პირდაპირ უშუალო რაღაც კონფლიქტი ან ზეწოლა ან ომი ან რაღაც ძალიან დიდი ეკონომიკური კრიზისიც არ ყოფილა რაღაც თითქოს თვითონ თავისი თავი დაანგრია საბჭოთა კავშირმა. რაღაც ასეთი შთაბეჭდილება შეიქმნა. ასე რომ რბილი ძალა თუ ხისტი ძალა არის ისეთი, რასაც კიდევ ერთი განსხვავება იმაშია, რომ ხისტი ძალა არის ის, რასაც აქტიურად იყენებ, რომ გაქვს თქვათ იარაღი და ან ომს იწყებ, ან ემუქრები ამ იარაღით, თქვათ. თუ ეკონომიკა ძლიერი, თქვათ, ეკონომიკურ სანქციებს იყენებ, რაღაც აქტიური გამოყენება ხდება ამ ძალის და რაც შეეხება რბილ ძალას, ის შეიძლება არც გამოიყენო, ან თვალსაჩინოდ არ გამოიყენო, უბრალოდ რომ გაქვს ეს ძალა, ის თავისთავად თავის საქმეს აკეთებს. ეს ჯოზეფ ნაიმს სხვათა შორის პირველ სტატიაში არ იყო ეს ისე ცხადად ნათქვამი, მაგრამ ასე ვთქვათ, ექსპლიციტურად ღიად ხაზი გაუსვა 2012 წელს პატარა სტატია ჰქონდა, სადაც ამბობდა, რომ ჩინეთს არ აქვს რბილი ძალა, აქვს რბილი ძალის დეფიციტი და სწორედ იმას ამბობდა, რომ რბილი ძალა ისეთი ძალაა, რომც არაფერი არ გააკეთო, ეცადო პოლიტიკურ გამოყენებას შენი რბილი ძალისას, ის მაინც მუშაობს. ყოველგვარი შენი მხრიდან ძალის ხმევის გარეშე. ასე რომ რაში მდგომარეობს ეს რბილი ძალა კონკრეტულად, დასავლეთს რატო ქონდა რბილი ძალა, რითაც მან ფაქტობრივად დაანგრია საბჭოთა კავშირი. ნუ ეს მარტივად რომ ვთქვათ, ეს იყო განვითარების მოდელი. ანუ დასავლეთის განვითარების მოდელი იყო ძალიან მომხიბლავი, შემაცდენელი აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირისთვის და სხვა ქვეყნებისთვის და ამას ჰქონდა რაღაც პოლიტიკური მდგენელი, ეკონომიკური მდგენელი, კულტურული მდგენელი და ყველა ამ სფეროში დასავლეთის განვითარების მოდელი აღმოჩნდა მომხიბლავი. პოლიტიკური მდგენელში რა თქმა უნდა გულისხმობ ლიბერალურ დემოკრატიას და ყველას მოუნდა ლიბერალური დემოკრატია, ეკონომიკაში გულისხმობ ლიბერალურ კაპიტალიზმს და ეკონომიკურ ზრდას, საერთო კეთილდღეობას, რომელიც მან მოიტანა და ასევე ყველას მოუნდა კაპიტალიზმი თავისით, არა იმიტომ რომ ვიღაცა აძალებდა, ვთქვათ,
გორბაჩოვს ან ვინმე სხვას და კულტურაც განსაკუთრებით იგულისხმება პირველ რიგში მასობრივი კულტურა, ყველას უნდოდა ჰოლივუდის ფილმების ნახვა და არა პირიქით, ამერიკაში არ უნდოდათ მოსფილმის ფილმების ნახვა, ან ჩინური ფილმების ნახვა. ხო, და ღეროდნენ ინგლისურ სიმღერებს და არა რუსულ ან ჩინურ ან არ ვიცი რამე სხვა სიმღერებს. ანუ სამივე ამ სფეროში სრულიად დომინანტი იყო დასავლური მოდელები, ისე რომ მაინც არ იყო საჭირო, რომ ვთქვათ, რაღაც ძალისხმევა გაეწიათ ამ ქვეყნებს, რომ დაენერგათ ან გაევრცელებინათ ეს მოდელები. გასაგებია, რომ არსებობდა ამერიკის ხმა, ვთქვათ, რომელიც და რადიო თავისუფლება, რომელიც პროპაგანდას ეწეოდა გარკვეულად ამერიკული ცხოვრების წესის და ასე შემდეგ, მაგრამ ესეც რომ არ ყოფილიყო, თავისთავად თვითონ ეს მიმღები საზოგადოებები, საბჭოთა კავშირი მოწყურებული იყო ყველაფერს ამერიკულს. ნუ, როდესაც მაკდონალდსი გაიხსნა, ახლა მაკდონალდსი დღევანდელ თაობას არ უკვირს, ხო რაღაც ხორცის ნაჭერია კურსში გახვეული, მაგრამ რაღაც ყინვაში რუსები რაღაც 2 საათს იდგნენ მაკდონალდის რიგში, უბრალოდ იმიტომ, რომ ის ამერიკას განასახიერებდა. ხო, რაღაც ეს ხიბლი ქონდა ამერიკას თორე ახლა თავისთავად მაკდონალდსის გულისთვის ყინვაში 2 საათი რიგში რატო უნდა იდგე ადამიანი. ფლად ისეთი მშიერის არ იყო ეს. და ნუ რა თქმა უნდა, ისიც უნდა ითქვას ამ რომ დავამთავროთ ეს ზოგადი თეორიული შესავალი, რომ რბილი ძალა რეალურად ხისტი ძალის გარეშე არ არსებობს. ანუ განვითარების მოდელი რომ წარმატებულია და განვითარების მოდელის წარმატებულობა და მიმზიდველობა არის რბილი ძალის შინაარსი, მაგრამ განვითარების მოდელი რომ წარმატებულია, ეს გამოიხატება ასევე ძლიერ ეკონომიკაში, ძლიერ პოლიტიკურ სისტემაში და ძლიერ ეკონომიკას და პოლიტიკურ სისტემას მოყვება ძლიერი ჯარი და გავლენა პოლიტიკურიც და ეკონომიკურიც, ასე რომ ხისტი ძალა და რბილი ძალა ეს ანალიტიკურად უნდა განვასხვაოთ, მაგრამ რეალურად ძალიანაც, ასე ვთქვათ, ცალ-ცალკე არ არის. ანუ ნელი წარმოსადგენია, რომ იყოს ეკონომიკურად და პოლიტიკურად და სამხრეთ თვალსაზრისით სუსტი ქვეყანა და ჰქონდეს ძალიან დიდი მიმზიდველობა და ყველა ცდილობდეს მის მიბაძვას. ყველა ცდილობს ძლიერის მიბაძვას, ანუ ხისტ ძალას გარკვეულად თავისთავად აქვს რბილი ძალა, იმ აზრით, რომ თუ ძლიერი ხარ, შენს განვითარების მოდელს ცდილობს, რომ სხვა ცდილობს, რომ მიბაძოს. ახლა რომ გადავიდეთ რუსეთს, რამდენად აქვს რუსეთს რბილი ძალა, რაც ნიშნავს, რომ რამდენად მიმზიდველია რუსეთი განვითარების მოდელი სხვებისთვის, რამდენად მიმზიდველი იყო ოდესღაც, ან ახლა რამდენად არის. ნუ ჩემი აზრით ტრადიციული პრობლემა, მძიმე პრობლემა და მათთვის ფსიქოლოგიურად ძალიან მძიმე პრობლემა არის რბილი ძალის ქრონიკული სისუსტე, ასე ვთქვათ, სიმწირე. ანუ რუსეთი ინგლისურად რო ვთქვათ, არ არის cool. რუსებს არ ბაძავენ სტაბილურად, ხო? რუსულ სიმღერებს არ მღერიან დასავლეთში, ან რუსული ფილმები არ ხდება საკულტო ფილმები. რუსეთიდან მოსული რაღაც პოლიტიკური და ეკონომიკური მოდელები მთელ მსოფლიოში არ ვრცელდება. ჯოზეფ ნაი ამბობს, რომ რაღაც პერიოდში რუსეთს საბჭოთა კავშირს სწორედ ჰქონდა გარკვეული რბილი ძალა დასავლეთში, იმ აზრით, რომ დასავლეთშიც იყვნენ მემარცხენეები, კომუნისტები, რომლებიც თვლიდნენ, რომ მომავალი ეკუთვნის კომუნიზმს. ეს იყო რუსეთის რბილი ძალა, თავისთავად ეს ფაქტი. რომ ის იყო ფლაგმანი, ასე ვთქვათ, მსოფლიო კომუნისტური მოძრაობის და ყოველ შემთხვევაში უფრო რადიკალი მემარცხენეებისთვის საბჭოთა კავშირი იყო მიზიდულობის ცენტრი. კი ბატონო, ეს ასე იყო, მაგრამ ეს არ იყო მაინც და მაინც ძლიერი მიზიდულობის ცენტრი ადამიანების უმრავლესობისთვის, ეს მაინც უკიდურესი მემარცხენე მოძრაობები დასავლეთში მაინც მარგინალური ძალა იყო. ნუ იყო რუსეთის კულტურა, პუშკინი, დოსტოევსკი, ტოლსტოი, ჩაიკოვსკი, სტრავინსკი, რუსული ბალეტი, ჯაგილოვი და ასე შემდეგ, კი ამას ჰქონდა გარკვეული რბილი ძალის ელემენტი ერთგვარად, მაგრამ ისევ მისი
მიმზიდველობის ხარისხი იყო შეზღუდული. ანუ მაინც ეს რუსული კულტურით გატაცება, ეს მაინც რაღაც გარკვეული ნიშა იყო რაღაც ელიტურ კულტურაში, გარკვეული ხალხი, ვინცაც ეს აინტერესებდა, მაგრამ მასობრივი კულტურის დონეზე, როგორც თქვი, რბილი ძალისთვის, პოლიტიკური მნიშვნელობის მქონე რბილი ძალისთვის მნიშვნელოვანია მასობრივი კულტურის დონეზე რაღაც გავრცელება, რუსულ მასობრივ კულტურას არასოდეს არ ჰქონდა გასავალი რუსეთის გარეთ. დასავლეთში მახსოვს ეს პერესტროიკის დროინდელი სტატია, როდესაც ერთი რუსი, თითქოს პროგრესული და მოწინავე ინტელექტუალი წერდა სტატიას რაღაც ვაპროსი ლიტერატურაში, ახლა რატო დავიკითხე სტატია, ახლაც მიკვირს, არა ვარ ახლა ლიტერატურის სპეციალისტი, მაგრამ დამაინტერესა, რომელმაც რამდენიმე თვე გაატარა ამერიკის უნივერსიტეტებში, ასე ვთქვათ, რუსული ლიტერატურის სპეციალისტებთან საუბრებში და რაღაც ამის საფუძველზე დაწერა დიდი სტატია, როგორ უყურებენ რუსეთში რაღაც ამერიკაში ბოდიში პუშკინს თუ ტოლსტოის თუ რაღაც რუსულ ლიტერატურას და ბოლო დასკვნა ის იყო, რომ მათ აინტერესებთ რუსული ლიტერატურა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეშინიათ ჩვენი ატომური იარაღის. იმიტომ სწავლობენ პუშკინს, თორე ჩვენი ატომური იარაღის რო არ ეშინოდეთ, პუშკინი რაში დაინტერესებდა ახლა პუშკინი ამერიკელებს. ხო, ამ თვითონ საკმაოდ მოულოდნელ დასკვნაშიც ჩანს, რომ რუსეთს აქვს ეს კომპლექსი, თუ გინდა, ფსიქოლოგიური კომპლექსი, რომ ჩვენ არ უყვარვართ, ჩვენ პატივს აგვცემენ, ანუ ჩვენ რბილი ძალა არ აგვაქვს, ხო, სიყვარული და პატივისცემა ეს არის სწორედ რბილი ძალის გამოხატულება და ამიტომ ჩვენ მხოლოდ ერთადერთი გამოსავალი გვაქვს, რომ ხისტი ძალით გავაწონასწოროთ ეს რბილი ძალის დეფიციტი და განვავითაროთ ატომური იარაღი, რომ ის შეეშინდებათ და მე იძულებული არიან, რომ პუშკინსაც სწენ პარტიას. ხო, რაღაც ეს შეხედულება არის გავრცელებული რუსეთში. მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც რუსეთმა დაიწყო ისევ გაძლიერება, გულისხმობ უკვე რუსეთის, უკვე პუტინის ხანას 2000-იან წლებს, ეს პერიოდი დამახასიათებელია იმით, რომ ერთის მხრივ რუსეთი დაუპირისპირდა დასავლეთს და სცადა და გარკვეულ წარმატებასაც მიაღწია რაღაც ზომის პუტინმა, რომ დასავლეთის საპირისპირო ძალის ცენტრი შექმნა და ამ პერიოდში საინტერესოა, რომ დაიწყეს მათ რბილ ძალაზეც ლაპარაკი. ანუ ისინი ხვდებოდნენ, რა თქმა უნდა, რომ მათი რეალური კოზირი არის ხისტი ძალა, მაგრამ რა კი რუსეთი ტრადიციულად ჯერ პეტრე პირველიდან გამომდინარე, დროიდან მომდინარე უფრო სწორად, ცდილობს რომ იბადოს რუსეთს, დასავლეთს ბოდიში როგორც განვითარების მოდელს, ანუ ჯერ კიდევ მე-18 საუკუნის დასაწყისიდან ჩანს, რომ დასავლეთს აქვს ძალიან ძლიერი მიზიდულობის ძალა, ანუ რბილი ძალა რუსეთის მიმართ. ის მიბაძვა ბევრ სხვადასხვა სფეროში ვლინდება და ეს გამოვლინდა იმაშიც, რომ რუსეთს პრეტენზია გაუჩნდა, რომ ჩვენს გვაქვს რბილი ძალა. რომ ჩვენს თუ დასავლეთს აქვს რბილი ძალა, ჩვენს გვაქვს რბილი ძალა. და თქვათ რუსეთის საგარეო პოლიტიკის კონცეპტუალურ დოკუმენტებში, რუსეთის საგარეო პოლიტიკის კონცეფცია პერიოდულად ასეთი დოკუმენტები, ასე თქვათ, იქმნება და იდება. აქაც დაიწყო ისე ღიად ლაპარაკი იმაზე, რომ აი რუსეთმა უნდა განავითაროს თავისი რბილი ძალა. ანუ როგორც დასავლეთი იყენებს ხის ძალას და რბილ ძალას, ახლა ჩვენ რატო ვართ დასავლეთზე ნაკლები, ჩვენს უნდა გამოიყენოთ როგორც ხისტი ძალა, ასევე რბილი ძალა. და ხო და ამ დროიდან დაახლოებით დაიწყო საუბარი რუსეთის რბილ ძალაზე, ასევე დასავლეთის მკვლევარებს შორისაც, მანამდე მე პირადად არ მქონდა გაგონილი, რომ ვინმე საუბრობდა რუსეთის რბილ ძალაზე, ითვლებოდა, რომ რბილი ძალა ეს დასავლეთსა აქვს განსაზღვრების თანახმად, რაღაცნაირად დასავლეთის ექსკლუზიური საკუთრებაა რბილი ძალა, ამერიკის, ევროკავშირის და შემდეგ არა, აი რუსეთსაც ხო აქვს ჩვენს ხო გვაქვს რბილი ძალა და
დასავლეთშიც გამოჩნდა ამის შესახებ კვლევები, რომ რაში მდგომარეობს, კი ბატონო. ახლა თუ თანასწორობა რუსეთსაც ჰქონდეს რბილი ძალა, მაგრამ რაში მდგომარეობს ეს რბილი ძალა, რა არის მისი გამოხატულებები. როგორ ესმის პირველ რიგში ეს თვითონ რუსეთს ეს საკუთარი რბილი ძალა, რაში მდგომარეობს ის. მაგრამ, მაინც და მაინც გამოკვეთილი ასე ვთქვათ, ღია დოკუმენტებში გამოკვეთილი კონცეფცია ამისი არ არის, მაგრამ ისე ჩანს, რომ რუსეთს რბილი ძალა ესმის არა რადიკალურად განსხვავებულად ვიდრე დასავლეთს თვითონ ესმის და მათ შორის დასავლეთის რბილი ძალაც ესმის განსხვავებულად. ანუ რუსეთს ესმის რბილი ძალა რუსეთის პოლიტიკურ ელიტებს, გადაწყვეტილებების მიმღებებს და შემთხვევითი არ არის, რომ გადაწყვეტილების მიმღებებს შორის ძალიან ბევრია სპეციალური სამსახურების წარმომადგენლები, თვითონ პუტინის გამადობით, პირადად პუტინის ჩათვლით, მათ ეს რბილი ძალა ესმით როგორც ასე ვთქვათ, არა სამხედრო და არა ღია ჩარევა სხვა ქვეყნების საქმეებში. და ასე ესმით გარკვეულად დასავლეთის რბილი ძალას, თქვათ, რუსეთში ძალიან ძნელია რომ გადაარწმუნო ადამიანები, რომ თქვათ, რუსეთმა ამერიკამ მოაწყო საქართველოში ვარდების რევოლუცია. ან რომ ორივე უკრაინის რევოლუცია 2004 წლის ნარინჯისფერი რევოლუცია და შემდეგ ევრომაიდანის რევოლუცია, ესეც რაღაცნაირად 2013-14 წლების ესეც ხო ამერიკელების მოწყობილია და ყველანაირი ასეთი მოვლენები, რომლებიც იდეოლოგიურად რუსეთისთვის მოსაწონი არ არის, ბუნებრივია რომ ასეთი მოვლენები რუსეთის მოსაწონი არ არის, ეს არის დასავლეთის ორგანიზებული. ნუ შეგვიძლია დავეთანხმოთ პრინციპში რუსეთს გარკვეული აზრით, რომ საქართველოს ვარდების რევოლუციაც და თქვათ უკრაინის ორი რევოლუციაც, ისევე როგორც სერბეთის მოვლენები, თქვათ იმათი ფერადი რევოლუცია მილოშევიჩის წინააღმდეგ, ეს მოვლენები მართლაც იყო ნაწილობრივ შთაგონებული დასავლეთის რბილი ძალით, იმიტომ რომ დასავლეთის რბილი ძალა ეს არის ლიბერალური დემოკრატია, ლიბერალური დემოკრატიის ღირებულებები და ადამიანებს მოსწონს ლიბერალური დემოკრატია, არა მოსწონთ, არა უბრალოდ როგორც აბსტრაქტული იდეა, რომელიც სადღაც ლოკის ან მონტესკიეს ნაშრომებში წაიკითხეს, არამედ პირველ რიგში მოსწონთ როგორც ცხოვრების ის სტილი და ის ტიპი, რომელიც არის ამერიკაში და ევროპაში, ხედავენ, რომ იქ კარგია ცხოვრება, ახლა უკვე ფილმებიდან არიციან მხოლოდ არამედ მოგზაურობიდანაც და უნდათ რომ თავის ქვეყანაშიც იყოს ისეთივე კარგი ცხოვრება, როგორიც არის ამერიკაში და ევროპაში და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბიძგი მათთვის, რომ თუნდაც ასე ვთქვათ, იბრძოლონ ლიბერალური დემოკრატიისთვის ისეთი მეთოდებით, როგორიც არის მასობრივი სახალხო გამოსვლები და რისი მაგალითიც იყო ვარდების რევოლუცია და უკრაინის ეს ორი რევოლუცია. მაგრამ აქედან არანაირად არ გამომდინარეობს, რა თქმა უნდა, რომ ამერიკელებმა მოაწყვეს და ორგანიზება გაუკეთეს ამ რევოლუციებს, რომ ეს რაღაც ფული დახარჯეს და რევოლუციები მოგვიწყეს. ეს რა თქმა უნდა არასწორი და გულუბრყვილო ხედვაა, მაგრამ გასაკვირია, რომ ბევრ ადამიანს რუსეთში, ძალიან ბევრ ადამიანს და მათ შორის სახელმწიფო ელიტებშიც მართლაც სჯერათ, რომ ასე იყო. და ეს რომ ასე რომ სჯერათ, იმიტომ არის რელევანტური ჩვენი თემისთვის, რომ თვითონაც ასე ესმით, რომ ისინი რასაც და დასავლეთის რბილი ძალა ქვია, ეს სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ ისინი რაღაც იქ თავის გავლენის ჯგუფებს აფინანსებენ, NGO-ებს, რაღაც დამოუკიდებელ მედია ორგანიზაციებს და მერე ისინი რევოლუციებს აწყობენ. ანუ რაღაც პირდაპირი კავშირი არის რაღაც გარკვეულ პოლიტიკურ აქციებთან, რომლის ორგანიზატორია ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები.
და ნუ თვითონაც მოინდომეს ასეთი რაღაცა. მე მახსოვს ვარდების რევოლუციის შემდეგ პავლოვსკი არის ასეთი რომელიც ადამიანი ერთდროსი ლიბერალი ინტელექტუალი, მერე გახდა პუტინის გავლენიანი მრჩეველი, მერე ისევ გახდა ლიბერალი ინტელექტუალი, ისევ ეჩხუბა პუტინს, მაგრამ როდესაც იყო პუტინთან მიახლოებული, ფონდი ჰქონდა, პავლოვსკის ფონდი და მახსოვს იქიდან დამირეკეს, რა ვიცი 2004 წელს ალბათ და რაღაც ინტერვიუ გვაქვს, საექსპერტო კვლევა გვაქვს და აი რაღაც ამერიკა როგორ ეხმარება არას სამოქალაქო საზოგადოება საქართველოში ამ თემაზე და შეკითხვების ნუ ახლა ხო ვიცი მე როგორ ტარდება ეს საექსპერტო ინტერვიუები ჩანდა ამ კითხვარიდან ხო ჩანს რაღაც კვლევითი პროგრამა და ამ კითხვარიდან რომელსაც მე კითხვები დამისვეს ჩანდა რომ აი ამერიკამ ხო მოაწყო ვარდების რევოლუცია საქართველოში და მოდი ჩვენც ვისწავლოთ როგორ მოვაწყოთ რევოლუციები, გამოვიყენოთ ასე ვთქვათ მოწინავე ამერიკული გამოცდილება და ჩვენც რაღაც ასეთი ანალოგიური რაღაცები გავაკეთოთ. და ამისთვის იყო ეს კვლევაც. ხო, ანუ ასე ესმის რუსეთს რბილი ძალა. რაც როგორც თქვი, არ არის რბილი ძალის სწორი გაგება. ყოველშვაში თუ როგორც ეძახის ჯოზეფ ნაი ამ ტერმინის შემქმნელი და როგორც ეძახიან ასე ვთქვათ დასავლელი კვლევარები, ეს არ არის ის, რასაც რუსეთი ეძახის რბილ ძალას.